სხვადასხვა ხარისხის წევრობასთან დაკავშირებით ყველას აქვს ცხადია ერთნაირი პოზიცია, რომ შეუძლებელია იყო წევრი ორგანიზაციის და იყო მეორე ხარისხოვანი წევრი ორგანიზაციის. თუკი ევროკავშირი ფიქრობს, რომ შეცვალოს ხმის მიცემის პროცედურები და ეს უნდა ეხებოდეს ყველას თანაბრად და არა ისე, რომ ახალ წევრებს ჰქონდეთ რაღაც უფრო ნაკლები უფლებები, ვიდრე ძველ წევრებს, ეგრეთ წოდებულ ძველ წევრებს, რომ არ უნდა მივიღოთ ევროკავშირმა თავად არ უნდა ჩაიყაროს თავი კომიკურ მდგომარეობაში, როდესაც ორველისეული რომ ყველა თანასწორია, მაგრამ ზოგიერთი უფრო თანასწორი არ აქციონ რეალობით. წარმოუდგენელია უბრალოდ ხამ ეს ადამიანები ჯერ თავში რა აზრები იხარშება და მე არც უფიქრდებიან და ამას საჯაროდ აჟღერებენ. რაც შეეხება ლელოს და ანაკლის სპორტს და ლელოს და მის ხელმძღვანელებს ეს საზოგადოების უკვე ცხადია და განაჩენი გამოტანილია სამართლებრივიც და პოლიტიკურიც. ლელო არის თაღლითების მიერ დაფუძნებული პარტია, რომელიც იყო ჩვეულებრივი თაღლითური პროექტი იმისთვის, რომ საქართველოს ბიუჯეტიდან გამოეძალათ 1.5 მილიარდი. ამისთვის შეიქმნა ეს პარტია, რომ თაღლითური სქემა განეხორციელებინა ხაზარაძე ჯაფარიძეს 1.5 მილიარდი ბიუჯეტისთვის ბიუჯეტიდან ჩაედოთ საკუთარ ჯიბეში და წაიღოთ ის ფული, ან ვითომ და ანაკლის სპორტის მშენებლობაში ხელის შეშლისთვის ეს თაღლითობა ჯერ ქართულ სასამართლოებში გამოაშკარავდა და შემდეგ საერთაშორისო არბიტრაჟებში არაერთში გამოაშკარავდა თუ რა თაღლითობასთან ჰქონდა საქმე. მიხარია რომ ის გადაწყვეტილება, რომელზეც უკვე გარკვეული პერიოდია მიდიოდა მსჯელობა გუნდში, ეს გადაწყვეტილება იქნა მიღებული და ეს იქნება ქართული პროექტი ანაკლია, რომელიც იქნება ჩვენი სტრატეგიული პროექტი და პორტი და რომელშიც მე ყველა შეიძლება მონაწილეობა იმ პირობით თუ საქართველოს იქნება საკუთრე და სხვები იქნებიან მოსარგებლეები, ვისაც ექნება სურვილი რომ ისარგებლოს, ყველას მივესალმები და ნახეთ თქვენ ამხელა ინტერესი არის სხვა ქვეყნიდან, აზერბაიჯანი, ცენტრალური აზია, ყურის ქვეყნები, ყველას აქვს უკვე ინტერესი ამ პორტთან დაკავშირებით, ასე რომ მოიძებნა ყველაზე ოპტიმალური გადაწყვეტა ამ საკითხის, რომ საქართველოს იქნება მესაკუთრე, ვისაც უნდა შემდეგ კონდეს თავისი ასე ვთქვათ, სასარგებლობის შესაძლებლობა პორტის სხვადასხვა ინფრასტრუქტურით, ისარგებლოს უკვე შეუძლია საკუთარი მონაწილეობით. მე მგონი ჩვენმა დელეგაციამ გასცა ყველაზე ადეკვატური პასუხი ამ ყველაფერს, ეს არის აკვიატება ერთი ადამიანის, რომელიც გადაეკიდა ამ ჩვენ ქვეყანას თავისი პირადი ინტერესებიდან გამომდინარე და ამ აკვიატებიდან ვერ გამოდის. ახლა მისი ცნობილი სამსართულიანი მიმართვა საქართველოს მიმართ როგორც პრორუსულ, პროჩინულ, პროირანული, აი ამხსეთი ასე ვთქვათ, მართლა პროფანაცია პოლიტიკური განცხადებებისა, რაც მის პირიდან გვესმის ხოლმე, ამის შემდეგ მე მგონი სერიოზულად არ უნდა მოვიყვანო. ამას გვირჩევენ მათ შორის ჩვენი ამერიკელი კოლეგა ზოგიერთი, რომ არ მივაქციოთ ყურადღება ჯო რუსოს. ამიტომ ყველაზე სწორი გამოსავალი არის, რა ვიცი, გასაგებია საკვიეტება და როგორც საკვიეტების მქონე ადამიანებს ექცევიან, არ უნდა მივაქციოთ ყურადღება და გავატაროთ. მით უმეტეს ახლა ვნახე, რომ გამოვიდა ინფორმაცია მისა და ამერიკის დელეგაციის ხელმძღვანელს შორის დაპირისპირებასთან დაკავშირებით და აქაც კარგად გამოჩნდა. მარტო ჩვენს მიმართ კი აქვს აკვიატება კი არ აქვს და მომაბეზრებელი ჩვენც მოაბეზრა თავის დელეგაციის ხელმძღვანელსაც კი თავისი აკვიატებებით ზუსტად. რომ ხელმძღვანელმა უთხრა ამერიკაში აღარ დაგინახო ჩამოსული ვარ. ასე აკვიატებული დამოკიდებულები თავს აბეზრებს ყველას